მოგესალმებით ტარო სამყაროს სტუმრებო, ტარო სამყაროს გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩვენ ჩემი არხი, გამოიწერეთ რომ არ გამოგჩეთ პირდაპირი ჩართვები და აგრეთვე ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო, საჯარო ვიდეო გაშლები. Ეს იგი, ჩვენ საუბარი გვექნება დღეს ასეთ თემაზე. როგორი ამინდი იქნება თქვენს ცხოვრებაში? Ანუ გთავაზობთ ერთი თვის პროგნოზს. Ვნახოთ აბა რას გირჩევთ ტარო. Ტაროს კარტს გავშლი სპეციალური სქემის მიხედვით და აი ამ სქემაზე იქნება განლაგებული შემდეგი შეკითხვები. Ამ ერთ თვეში თქვენი გუნება განწყობილება, როგორი იქნება თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Პირადი ურთიერთობა, თქვენი ადგილი ამ პირად ურთიერთობაში, მესამე ფინანსები, მეოთხე რაკშველით, ზოგადად პირად ურთიერთობაში ცალკე, ფინანსებში ცალკე, მეხუთე თქვენ როგორ უნდა იდგეთ აი ამ სიტუაციაში, თქვენი ადგილი, ანუ რას გირჩევთ ტარო. Ტაროს კარტი გაიშლება მხოლოდ ერთ ვარიანტად. Ვინც ნახულობს აი ამ ვიდეოს, თუ ეს ვიდეო რეზონირდება, ესე იგი თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ესე იგი სწორად ამოგირჩევიათ ეს კონკრეტული ვიდეო. Ხოლო თუ არ რეზონირდება, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ არის. Პირველი. Თქვენი ემოციური, ფსიქოემოციური განწყობა ერთი თვის განმავლობაში. თქვენი ფსიქოემოციური განწყობა, აბა ვნახოთ როგორი იქნება. Თქვენი ფსიქოემოციური მდგომარეობა არის ძალიან წინააღმდეგობრივი, რაღაც ცოტა ნეგატიურად ხართ განწყობილი. Არ ვიცი რა არის ამისი მიზეზი, ამიტომ რომ ჩვენ ახლა ვშლით მომავალზე, ასე ვთქვათ, და ამის წინ რა მოხდა, ჩვენ ამას არ განვიხილავთ. Აბა ვნახოთ პირადი ურთიერთობა როგორი გაქვთ, იქნებ აქედან გავიგოთ თქვენი ნეგატიური განწყობის მიზეზი, თქვენი პირადი ურთიერთობა, პირადი ცხოვრება. Თქვენი პირადი ურთიერთობაც აი ასეთია, რომ თქვენ ხართ ესე იგი თქვენ ხართ დამოკიდებული ადამიანზე, რომელსაც როიტყვიან აი უყურებთ თვალებში, რომ რა, ესე იგი რა სიმძაფრით თუ რა დოზით გამოიმეტებს ეს ადამიანი სიყვარულს თქვენს მიმართ. Ურთიერთობა მართლაც არის აი ასეთი თქვენ შორის, რომელიღაცა არის უფრო ძლიერი, ანუ წამყვანი ამ ურთიერთობაში. Სავარაუდოდ არის წამყვანი ქალბატონი. ქალბატონია წამყვანი ამ ურთიერთობაში. Და ესე იგი მამაკაცი უფრო სუსტ როლს თამაშობს. Მოდით აბა აი აქვე შევეკითხები, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. Შეგახსენებთ, რომ ეს არის ერთადერთი ვარიანტი და ჩვენ საუბრობთ მომდევნო ერთი თვის პროგნოზ, ანუ როგორი ამინდი იქნება თქვენს ცხოვრებაში, ზოგადად ერთი თვის განმავლობაში. Და ახლა ვსაუბრობთ პირად ცხოვრებაზე. Აი აქ არის, ესე იგი, ამოვიდა მესამე კარტი, სადაც ჩანს, ესე იგი, ლამაზი ურთიერთობა და საუბარი ამ ლამაზ ურთიერთობაზე. Მე ვერ გეტყვით, რომ აი ამ კარტის მიხედვით ეს მამაკაცი თქვენთან გამუდმებით თქვენთან არის. Ანუ როგორ არის, იცით, დიდი პერსპექტივა, რომ ეს მამაკაცი წავიდეს რაღაცა პერიოდი ან სულ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აბა ვნახოთ თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით, როგორია თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით. თქვენი განწყობა ამასთან დაკავშირებით არის ძალიან ესეთი, როიტყვიან, თქვენ გაქვთ მიზიდულობა, როგორ გითხრათ, აი სექსუალური დამოკიდებულება აი ამ მამაკაცთან და გრძნობები,
გრძნობები, ცეცხლოვანი მიზიდულობა გაქვთ თქვენ აი ამ მამაკაცთან. Ცეცხლოვანი, როგორ გითხრათ, აი ენერგია, სექსუალური ურთიერთობა არის ძალიან მაღალი. Მიზიდულობა, მიზიდულობა თქვენ შორის არის ძალიან მაღალი. Შემდეგ მესამე ფინანსები, აბა ვნახოთ. Ფინანსები. Ფინანსებში ძალიან ისეთი მდგომარეობა გაქვთ თქვენ ამ ეტაპზე, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ. Ვნახოთ, აბა როგორ გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. Ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ. ერთი თვის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში არაფერი არ იცვლება ჩემო კარგო. Არის გაუგებრობა, რაღაც ძალიან ისეთი ქაოსი, ძალიან და ძალიან ნერვიულობა. Nerviulობა თუ როგორ გამოხვიდეთ აი ამ გამოუვალი მდგომარეობიდან, რაც ეხება ფინანსებს და კარიერას. Რაკშველით, რაკშველით, აბა ვნახოთ, რაკშველით. Რაკშველით, შველით თქვენი დაუ ის როგორ იცით აი უტეხი ხართ, უტეხი კი არა. Არეპუებით მდგომარეობას, გაჭირვებას არეპუებით, თქვენ მაინც თქვენს ასაკეთებთ, რაც ძალიან კარგია, ხართ რწმენით და იმედით ახსავსე და როიტყვენ აწვებით საქმეს და აი თქვენი ინტერესების მიხედვით ცდილობთ, რომ წარმართოთ საქმე. Ხო, რა შეიძლება მინდა მე ახლა კიდევ დავუბრუნდე პირად საკითხებს. Ანუ მე აქ შევჩერდი, რომ თქვენ შორის არის ძალიან ისეთი ურთიერთტოლვა, რაღაც სასწაული, ძალიან დიდი. მაგრამ თქვენ არ ხართ ამ ურთიერთობით მაყოფილი, რამდენადაც ყოველთვის ერთად არ ხართ. თქვენ შეგიძლიათ დაუსვათ საკითხი ამ მამაკაცს და გადაწყვეტთ, აბა ვნახოთ საკითხს რომ დაუსვათ, დაუშვათ აი ერთად ყოფნის თაობაზე. Რას გიპასუხებთ, აბა ვნახოთ, რას გიპასუხებთ, როგორი იქნება რეაქცია. რეაქცია იქნება ასეთი, რომ ის ჩაფიქრდება, გადგება და ცოტა არ იყოს ჩაუღრმავდება ამ თქვენს ურთიერთობას, რაღაცა ფიქრი ჩანს მისი, არასასიამოვნო, არასასურველი, რომ არ იცის აღნიშნულ სიტუაციაში როგორ მოიქცეს. იმ დროს, აი ამ დროს სჭირდება მას კიდევ როიტყვიან მეტი სითბო, მეტი სიყვარული, რომ დაინახოს გესმის თქვენგან და დაემან, ესე იგი, მოიხედოს უკან, რომ მისთვის ეს არ არის, რა ქვია, დასრულებული ეს ურთიერთობა და რომ მას შანსი აქვს, რომ გაგრძელდება უფრო მშვიდობიანად და უფრო წყნარად ეს ყველაფერი. Da, ასეც იქნება პერსპექტივა არის თქვენ ცხოვრებაში, რომ ამ მამაკაცთან თქვენი ურთიერთობა კარგად აეწყოს. Მოდით აბა აქვე შევეკითხები, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ ოჯახი შექმნათ აი ამ მამაკაცთან. Აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა. О, нахет, нахет, расстаулия, мართლაც გაქვთ დიდი პერსპექტივა, ჩემო კარგო. Убралოდ რაღაცა ბრძოლა საჭირო. Ай ам мамакацис როიტყვიან, ай გონზე მოყვანა საჭირო. Унда დაინახოს მან თქვენი, ай ეს დიდი სიყვარული, თქვენი პოზიტიური დგომა მის მიმართ, გესმით, რომ მან გაბედოს ეს ნაბიჯი. Და მოდით, საინტერესოა რა აკავებს ამ მამაკაცს, რომ გადადგას ეს ნაბიჯი. Თუმცა ისედაც გიჩანთ თქვენ, რომ აი ამ პოზიტივით და მეტი სიყვარულის გამოჩენით თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს მამაკაცი თქვენკენ მოადრიალოთ. Მოდით, აბა რა აკავებს ამ მამაკაცს? ნახოთ რა ან ვინ. Რა უშლის ხელს, რომ თქვენთან და უშო დააკანონოს ცოლკბრული ურთიერთობა? Რა უშლის ხელს? Რა უშლის ხელს? Არაფერი. Არაფერი არ უშლის ხელს, ჩემო კარგო. Ну, შეიძლება ფინანსური მდგომარეობა, მაგრამ აქ უფრო სხვა რაღაცა. Აქ სხვა რაღაცა. აქ ეს მამაკაცი მიჩეულია უბრალოდ თქვენთან, აი ასეთ ძალიან სუბუკ ურთიერთობას. ვიტყვი, მარტო გართობის დონეზე ურთიერთობას არის მიჩეული და არ უნდა რომ გამოვიდეს უბრალოდ აი ამ გართობიდან და როიტყვიან არ უნდა რომ ოჯახში ჩაებას. Გესმით, არ უნდა რაღაც აი ცოლქმრული უღელი არ უნდა, თითქოს აი ეს აფთხობს. გესმით, თითქოს ეს აფთხობს. Მაგრამ ამას კიდევ გეუნებით, ეს თქვენზეა დამოკიდებული, უშო მსუბუქეთ სიტუაცია, გაესაუბროთ, მეგობრულად დაუდექით, მეტი სიყვარული დაანახეთ, მეტი სითბო და ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გნებავთ.
Rachi, hebe, la finanțe, ze gada vedet, isef. Finanțe, rat, ararik argi situația, finanțe, și roitun ehla amet apse, tkveni sakmiari gacerebuli, gacerebuli, razat helsutskops, razat negativuri, roitun situație, negativuri situație, șelba situație, șelba adamiene, visim hridenas, razat helis, șemșilele, factore, bia, ojuntuoși, razat helsușli, skvens, finanțur. Insulastat armatebas. Apa modit vnahot ra situația ușlis hels an vin ușlis hels. Deah, ese gi camuhalt, scuenam, zime situații, dan auzilbat camuhalt, magram, rom gitrato, trez dahval, es armuhteba, ragața, droikneba, sađir, da, vela peri dalagteba. Icite raze transformația scanit, dis aes procesit, kveni karieruli, inslat, kveni finansebi, ragaț scanvitareba scanit, dis, ragaț droji, iceleba, es scanvitareba, magram auzilbat, ahtseft, ragaț armateba. Amisatvis tkven gakvt samqarosganats tanadgoma, rats zalyan bevrs nishnavs chemo karko. Kho, da Da, kide vicit ra giqobt khels, rom tkven ar ghrit parkhmals, rom tkven pirikit upro meti entuziazmit, meti khalisit, meti imedit, imedit rom qvelaperi kargat ikneba da martlats, martlats qvelaperi kargat ikneba, chemo kargo tkven imkhela energias debt am sakmeshi, finantsebshi, rom svanairat ar sheizleba. Ხო, აი ასეთი სიტუაცია იყო პირად ცხოვრებაში, ფინანსებში, კარიერულ თვალსაზრისით. Მე მგონი საერთო ჯამში ჯერ იცით რა არის, ჯერ არასასიამოვნო, არასასურველ რაღაც პერიოდებს გადიხართ, მაგრამ ყველაფერი ბოლოს ისე მთავრდება, როგორც თქვენ გინდათ ეს პირად ცხოვრებაში. Ასევე ხდება ფინანსებშიც. Ასევე ხდება ფინანსებშიც. თუმცა თქვენი დიდი ძალის ხმევით. Გესმით? Didi შრომით და დიდი ძალის ხმევით. Რას იზავთ? Ზოგს ძალიან ადვილად მოსდის რაღაც სიკეთები, ზოგს დიდი ძალის ხმევით. Თქვენ შემთხვევაში აი ეს ძალის ხმევა დაგჭირდებათ როგორც კარიერაში, ასევე პირად ცხოვრებაშიც. Და რაც შეეხება თქვენს ახლანდელ მდგომარეობას და საერთოდ ეს მთელი თვე იქნება ძალიან ისეთი ნეგატიური. Da, modit aba vnahot me ghla ma intereseps, ai es ertit ve, ozdatit ghea, kho, ai momdevn ozdatit ghea, cal-calke ganvi khilot aba, ozdatit ghea, pirveli atit ghea, ra mohteba pirvel atit gheshi. Ეს პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე. და მესამე 10 დღე. Ანუ მთლიანობაში 30 დღე. პირველი 10 დღე. Პირველი 10 დღე ასეთია. Პირველ, ესე იგი, პირველ 10 დღეში ასეთი რაღაცები ხდება. Თქვენი პირადი ცხოვრება ჩანს, აქ ჩემო კარგო, ძალიან ისეთი სექსუალური ურთიერთობა, ძალიან როგორ სიყვარული, ურთიერთ ფიზიკურ დონეზე ურთიერთობა, ცეცხლოვანი ურთიერთობა, ძალიან ისეთი ტემპერამენტიანი, ესეთი და იცით რა არის, აი აქედან უკვე იწყება რაღაცა ამბები აბა ვნახოთ ეს უკვე შუა პერიოდია იმ 30 დღის ანუ ესე იგი 11 რიცხვიდან 11-დან 20 რიცხვამდე 20 რიცხვის ჩათვლით თქვენ გელოდებათ რაღაც ახალი ამბავი აუცილებლად ახალ ამბავს გაიგებთ და ეს ამბავი იცით როგორი ამბავი იქნება რომ ზოგადად ძალიან ბევრი ვინმე გაიგებს და თქვენთვის განსაკუთრებით სასიამოვნო იქნება და სასურველი
ეს ამბავი. შემდეგ ხდება რაღაც ინფორმაცია დაფარული, აბა ვნახოთ რისი თქმა უნდა ამ ინფორმაციას. რაღაც ამბებს იგებთ, მოკლედ აი ამ უახლოვეს 30 დღის განმავლობაში რაღაცა ამბებს იგებთ. აბა რა ამბავი უნდა იყოს, აქ ვნახოთ. Აქ არის რაღაც თითქოს სასამართლოსთან არის დაკავშირებული, რაღაცა იურიდიულ რაღაც ფურცელთან არის დაკავშირებული ეს ამბავი, რასაც დიდი ხანია თქვენ ელოდებით, დიდი ხანია ელოდებით. და აბა მოდით ვნახოთ, როგორ გადაწყდება ეს, მიიღებთ საბოლოოდ ისეთ პასუხს, როგორიც თქვენ გინდათ. ისეთ რა რაღაც ამისათვის თითქოს რაღაცა მატერიალური უნდა გაიღოთ, რაღაცა ფული უნდა გაიღოთ, გესმით? Და ამ ინფორმაციასაც მიიღებთ თქვენ. Რამდენი უნდა გაიღოთ, ასე ვთქვათ. Მაგრამ თქვენ როგორც ვთქვით, ფინანსური მდგომარეობა ცოტა ისეთი გაქვთ უახლოვესი სამი თვის განმავლობაში. Და აი ამ უახლოვესი სამი თვის კი არა, და 30 დღის განმავლობაში. Და ესე იგი ამ 30 დღის ბოლო 10 დღე როგორი იქნება? Ბოლო 10 დღე, აი ამ უახლოვესი 30 დღის განმავლობაში, ბოლო 10 დღე იქნება ყველაზე გამონათებადი, ასე ვთქვათ, ყველაზე კარგი და მშვიდობიანი. ანუ დიდი პერსპექტივაა, რომ გადალახოთ აი ეს ყველაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ. Და უკვე ამის, ესე იგი, ნახეთ როგორია. Нахет айс гамосла ям чихидан, чихидан гамосла бедниери карти. Ме минда айс гадайгот თქვენ და შეინახოთ თქვენს მობილურში და კონდეთ როგორც აი ძალიან პოზიტიური ინფორმაცია, რომ იმუშაოს ამ ინფორმაციამ თქვენს ცხოვრებაში. Და არა მარტო ეს, აი ესეც. ესეც ეს არის სურვილების ასრულება, გამონათება და მყარი ნიადაგი. და რაც შეეხება ახლა ამას, აბა რისი თქმა უნდა ახლა აი ამ კარტს, რომელიც გამოჩნდა, რო იტყვიან ამ 30 დღის ბოლოს გამოჩნდა, რისი თქმა უნდა რაღაცა პრობლემა გადადის იქითკენ. აჰა, რაღაცა პრობლემა ჩნდება, ჩემო კარგო. ეს უფრო არის ფსიქოლოგიური პრობლემა, ემოციური რაღაცის გამო, რაღაცა პრობლემა შეგექმნებათ. და ეს პრობლემა პირდაპირ ემოციებზე იმოქმედებს. მოდით აბა ძალიან ისე მოკლედ, აბა ესე იგი, ეს ხო 30 დღის გაშლა იყო. აბა დაუშვათ აი მე-40-ე დღეს, 30-დან 35 დღემდე. აბა რა სიტუაცია გელოდებათ, აბა ვნახოთ. 30-დან 35 დღემდე, 35-ე დღემდე. სიტუაცია არაფერი ისეთი, უბრალოდ პირად ცხოვრებაშია რაღაც პრობლემა იქნება, პირად ცხოვრებაში ისეთი სერიოზული არაფერი. ცოტა რაღაცაზე დაფიქრება მოგიწევთ, ჩემო კარგო, დაფიქრება და ცოტა ეს ემოციურად მოქმედებს თქვენზე. აი აქაც ამოვიდა რაღაც აი ესეთი, თქვენს პირად ცხოვრებაში ამოვიდა აქაც ესეთი რაღაცა კარტი, რომ ხართ ძალიან კარგად ერთმანეთთან, მაგრამ შემდეგ, ხო, შემდეგ რაღაც ინფორმაციას გებულობთ არც ისეთ სასურველს. და აი ეს რასთან არის დაკავშირებული, აბა ვკითხოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს არასასურველი ინფორმაცია? აბა ვნახოთ, გოგოებო, ვნახოთ. ეს არის დაკავშირებული ორი ადამიანის ურთიერთობასთან, სავარაუდოდ თქვენსა და მას შორის ურთიერთობასთან არის დაკავშირებული. და როგორი ამბავია ეს? ვნახოთ, როგორი ამბავი. იცით, ეს ამბავი ეხება პირდაპირ აი ამ მამაკაცს, პირდაპირ ამ მამაკაცია ეს ამბავი. აბა ხომ არ ჩანს შემთხვევით ისაა ქალბატონი ხომარჩანს მის ცხოვრებაში, სხვა ქალბატონი ხომარჩანს მის ცხოვრებაში? აბა ვნახოთ,
სხვა ქალბატონი ხომარჩანს მის ცხოვრებაში. იცით რა არის, აი სხვა ქალბატონთან ამ ეტაპზე, აი რასაც თქვენ გაიგებთ ხომ ინფორმაციას, უკვე დასრულებული იქნება. ეცე გაიგებთ კიდევაც რომ სხვა ყავდა, მაგრამ იმასთან ექნება დასრულებული აი ეს საცხოვრულო ურთიერთობა. Ასე რომ შემოკარგო იცით რა არის თქვენთან იქნება, აბა ვნახოთ აბა მისი განწყობა თქვენს მიმართ. იცით რა არის, თქვენ ხართ უფრო ამ ურთიერთობაში წამყვანი და ძლიერი, გესმით? თქვენზეა ბევრი რამ დამოკიდებული ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ წარმართავთ თქვენს ურთიერთობას, მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული. Მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გაიგებთ, რომ თქვათ მას სხვა ყავს, სხვა ქალი, თქვენ მაინც შეგიძლიათ, რომ ის დაიბრუნოთ. Ай, рагац ай асети ситуация ам 30 დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ, ай асети ძალიან ისე მთელი თითქოს მთელი ცხოვრება ჩანს ადამიანის წყვილების და ფინანსური კარიერული ამბები. Შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილი ай ასეთი პროგნოზია. Ну, визитац резонирда эс информация, мисთვის არის ეს ვიდეო, визитац არ резонирда, мисთვის არ არის და გადადეთ სხვა ვიდეოზე, ჩემო კარგებო. Хо, ай акედან კიდევ რა карти შეიძლება ამოვიღო? Ай акედან შემიძლია ამოვიღო ай ეს карти, რომლის ინფორმაცია მათ სასურველია რომ იმუშაოს. გადაიღეთ და შეინახეთ. Хо, ай ესეთი карти. Ხო, დანარჩენი, რა ვიცი, აი ესეთი, ზოგადად მშვიდობიანი კარტია, ზოგადად მშვიდობიანი კარტი, არაფერი ისეთი სირთულე აქ არ არის. აი ესეთი იყო ეს ვარიანტი და განვიხილეთ 30 დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ, ამინდით თქვენ ცხოვრებაში, როგორც პირა ცხოვრებაში, ასე კარიერაში. ასევე კარიერაში. Ხო, აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს იყო საჯარო გაშლა, ერთი ვარიანტი 30 დღის პროგნოზი, ასე ვთქვათ, და ეხება მხოლოდ ერთ ადამიანს, ვინც ამოირჩევს ამ ვიდეოს. Თუ ეს რეზონირდება თქვენს არსებულ სიტუაციასთან, ეს ვიდეო იქნება კონკრეტულად თქვენთვის და თუ არ რეზონირდება, არ იქნება შესაბამისად თქვენი. Ხო, და რა შეეხება პერსონალურ გაშლებს? გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლის სეანს, რაც არის ფასიანი. თქვენ შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ მე, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი. ჩვენ გავშლით ტაროს კარტს პირდაპირ ონლაინში, ვიქნებით მარტო მე და თქვენ. ეს მოხდება WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით ან Messenger-ში. Თქვენ დასვათ შეკითხვებს, ხოლო მე ტაროს მეშვეობით გაქცევთ პასუხს. აი ასეთი ტაროს გაშლა არის უფრო ზუსტი ინფორმაციულად, ვიდრე აი ეს საჯარო გაშლები. ვინაიდან მე თქვენ ვერ გხედავთ, ვერ თქვენი არ თქვენი ხმა მესმის და ენერგოინფორმაციული კონტაქტი რო იტყვიან აი ამ საჯარო გაშლებში არ არის ისეთი, როგორც შეიძლება იყოს მაგალითად აი პირისპირ პერსონალური გაშლების დროს. გესმით? ხო. ასე რომ გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და მე კონტაქტეთ, გავშალოთ ტაროს კარტი, დავუსვათ შეკითხვები და ვნახოთ რა გვიპასუხებს ტარო. დაგემშვიდობებით შემოკარგებო, გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, წარმატებებს, როგორც პირა ცხოვრებაში, ასევე კარიერული თვალსაზრისით. მომავალ შეხვედრამდე და კომენტარეთ ვიდეო, მომწერეთ შეკითხვები და ასე შემდეგ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.